გამოსახლების მეოთხე დღე უკვე 3 საათია დევნილების გამოსახლება მიმდინარეობს ვაშლის ჯურის ვაზის სუბნის მიმდებარე ბაღაბაღის შენობაში 35 ოჯახიდან ორი მრავალშვილიანია და მათ საცხოვრებელი წინ წყაროში შეთავაზეს დანარჩენები კი ამ დრომდე ქუჩაში რჩებიან დევნილების განცხადებით დასავლეთში შეთავაზებული ფართები მათთვის მიუღებელია და აქედან გამომდინარე თავშესაფარს დროებით ნათესავებს თხოვენ წინააღმდეგ შემთხვევაში კი ისინი ქუჩაში დარჩებიან ნაწილი აცხადებს რომ ისინი ქირით გააგრძელებენ თბილისში ცხოვრებას ესენი საქართველოს შვილები უნდა გამოვიდნენ. არა მან ამნაირი შვილები უნდა გამოვიდნენ ჩემი შვილები. შემოთავაზეს. არაფერი არ შემოთავაზებიათ. აი ქუჩაში ესე მაგდებენ წადი სადაც გინდა და თავშესაფარი მონახევა. აი შემოთავაზეს მეტი არაფერი. წინ წყაროში ქთავაზობენ მრავალშვილიანებს. ორი ოჯახი ვართ მე და ჩემი ძმა. ჩვენ ვართ 7-სულიანი და ჩემი ძმა არის 6-სულიანი. ახლა ვნახოთ რა ვიცი თუ მოგვეწონება სახლი და თუ გაჩი გაიჩერება იქ. მაშინ გავჩერდები თუ არა და უკან წამოვალთ და ნათესავთან შევიფარებთ თავს. საჭიროა საზოგადოებიდან მეტი თანაგზნობა ადამიანებისადმი, რომლებსაც ქუჩაში ყრიან, აქ ცხოვრობენ ინვალიდები, აქ ცხოვრობენ ბავშვები, აქ ცხოვრობენ პენსიონერები, მოხუცები და მათ ქუჩაში ყრიან და რეალურად არაფერს არ თავაზობენ, იმიტომ რომ სოფელში ცხოვრება უფანჯრო კორპუსებში და თუნდაც ფანჯრებიან კორპუსებში, მიწის გარეშე ნიშნავს შიმშილს. პოლიციის ალყაში ამოქცეური გურამიშვილზე მდებარე კვების მრეწველობის სახელობის კვლევით ინსტიტუტის ყოფილი შენობა, სადაც აფხაზეთიდან დევნილი 40 ოჯახი ცხოვრობს. გამოსახლებასთან დაკავშირებით ხიზნებმა გაფრთხილება გუშინ მიიღეს, დღეს დილის 7 საათზე კი აღნიშნულ ტერიტორიაზე სატვირთო მანქანები და პოლიცია მივიდა. შემთხვევის ადგილას იმყოფება კონსერვატორი ლაშა ჩხარტიშვილი, ხალხის პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ალეკო შალამბერიძე და დევნილთა ადვოკატი ირმა ჭკადუა, რომელსაც შენობის ტერიტორიაზე შესვლის უფლება არ მისცეს. ხელის შეწყობინების ფურცლები ძალიან კანონის გარეშე, არანაირი კანონი დაცული არ არის იმ ფურცლებში. ეს არის რაღაც ფარატინა ხაღალდი, რომლის შევსებაც ბოლომდე არ იცოდნენ ისეთი პოლიციელები მოგვადგნენ. არანაირი ალტერნატივა არ შემოუთავაზებიათ. სად მიყავართ, რას გეუნები? არაფერი, ეს ბარგი გადმოუხარეს ხალხს და ეუბნებიან სად წაგიღოთო. თუ თქვენ თვითონ არ გეტყვით მისამართს სად წაგიყო და სად დაგიყაროთ ეგ ბარგიო, მაშინ ჩვენ წავიღებთო და სადღაც საწყობებში ჩავაბარებთ ამ ბარგსო.